მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო, ჩვენთვის საყვარელი ტარო, ასეთ თემაზე. რა დაამშვიდებს თქვენ სულს, რა სინატრებდით? ვნახოთ, შევეკითხოთ ოშო ძენ ტაროს. რა დაამშვიდებს თქვენ სულს და რა სინატრებდით? ვნახოთ. და რასაც ინატრებდით, ის თუ მოვა თქვენთან. როგორ ჩათვლის ამას საჭიროდ სამყარო? იმის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც მოგვაწოდებს ინფორმაციას ტარო. ვიზედაც რეზონირდება ინფორმაცია. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ესე იგი, რა დაამშვიდებს თქვენ სულს, რა სინატრებდით, რა დაამშვიდებს თქვენ სულს? საყვარელ პარტნიორთან ერთად ყოფნა, პირველი. მეორე, ფინანსური კეთილდღეობა. მესამე, მარტო ყოფნა დაამშვიდებს თქვენ სულს, ნახოთ აბა. მეოთხე, რას გიმზადებთ სამყარო? და მეხუთე, რა გჭირდებათ ეხლა ამ ეტაპზე? როგორ თვლის სამყარო საჭიროდ? აი თქვენთვის რა არის ეხლა საჭირო ყველაზე მეტად? თქვენ კი გსურთ მაგალითად, რომ საყვარელ პარტნიორთან ერთად იყოთ, ან ფინანსური კეთილდღეობა გქონდეთ, ან მარტო იყოთ, მაგრამ აი სამყარო როგორ თვლის საჭიროდ? სამყარო, რომლის გარეშეც ჩვენ ერთი წამიც ვერ შევძლებდით ცხოვრებას და არსებობას, ხო ესეა? აბა ვნახოთ, მის ზეგავლენის ქვეშ ხდება ყველაფერი. მის გარეშე ერთი სუნთქვაც არ შეგვიძლია ჩვენ. მის გარეშე ერთი სიტყვის წარმოთქმაც არ შეგვიძლია სამყაროს გარეშე. და აბა ვნახოთ, რა სვლის საჭიროდ თქვენთვის, რა გჭირდებათ ეხლა ამ ეტაპზე? პირველი, რა დაამშვიდებს თქვენ სულს? პირველი არის საყვარელ პარტნიორთან ერთად ყოფნა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამას. საყვარელ პარტნიორთან ერთად ყოფნა, კი ბატონო, კი დაამშვიდებდა ნამდვილად თქვენ სულს საყვარელ პარტნიორთან ერთად ყოფნა, მაგრამ არის რაღაცა დამაბრკოლებელი მიზეზები არის. თითქოს ამოვიდა მეხუთი არკანი. ეს მეხუთი არკანი არის ცოტა ისეთი კონფლიქტური, ცოტა შეურიგებელი წინააღმდეგობა, რაღაც აი ესეთი რაღაც დამაბრკოლებელი, რო გინდა რომ ისე იყოს, მაგრამ არ არის ისე. აბა ვნახოთ, ტოტალურობა, ისევ მეხუთი არკანი, ორი ხუთიანი ამოვიდა, რომ ვცდილობთ ყველაფერი ისე იყოს, როგორც თქვენ გინდათ. გაქვთ დიდი სურვილი და ეს არის სიყვარულის სურვილი, რომ აი სიყვარული იყოს გადაბმული, რომ თქვენ იყოთ ერთ სიყვარულის ჯაჭვში ჩაბმული. და ესე სხვათაშორის ეს გრძნობა თქვენთვის არის ამაფორიაქებელი არის თქვენი ცხოვრების. მეორე, ფინანსური კეთილდღეობა. რა დაამშვიდებს თქვენ სულს? აბა ვნახოთ, ფინანსური კეთილდღეობა თუ დაამშვიდებს თქვენ სულს. ფინანსურ კეთილდღეობაზე მეტად თქვენ სულს დაამშვიდებს პირადი ურთიერთობა. იმიტომ რომ თქვენ მარტოობას ვერ იტანთ. მარტოობაში ცუდად ხდებით. და რაც შეეხება ფინანსურ კეთილდღეობას, ამისთვის თქვენ უკვე იმდენად ხართ გაზრდილი, სულიერად გაზრდილი, რომ კი როგორ არა, ფინანსური მდგომარეობა კარგია და აუცილებელი ფინანსური კეთილდღეობა, მაგრამ თქვენთვის პრიორიტეტი არ არის. თქვენთვის პრიორიტეტი არის უფრო, რომ ყავდეთ გვერდით საყვარელი ადამიანი ეხლა ამ ეტაპზე. მესამე, მარტო ყოფნა დაგამშვიდებთ? აბა ვნახოთ, მარტო ყოფნა. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, მიყვებით ცხოვრების დინებას. ნახეთ ეხლა ეს ურთიერთ გამომრიცხავი გამოდის, თან საყვარელი ადამიანი დაგამშვიდებთო და თან კიდე მარტო ყოფნა დაგამშვიდებთო. ეხლა ნახეთ რა ხდება, თქვენ ისე იმდენს ფიქრობთ აი ამ თქვენ საყვარელ ადამიანზე, რომ მე მგონი გრძნობთ, რომ არ არის იცით ან შეუძლებელი, ან თქვენთვის უცხოა, აი ესეთი ან დისტანციური ურთიერთობა თქვენთვის უკვე მიღებულია.
თქვენს პარტნიორთან და აი ამაზე ხართ რაღაც ესე მინდობილი ბედს და მიყვებით ცხოვრების დინებას, რაც იქნება, როგორ იქნება, აი ისე იყოს, ისე იყოს და აი ისე იყოს, როგორც იქნება, იმიტომ რომ აღარ შეგიძლიათ უკვე დაღლილი ხართ დინებას მიყოლა, მიყვებით დინებას. ეს არის წყალი, არის ემოციები ტაროში ზოგადად. მიყვებით დინებას, როგორც იქნება, ისე იქნება და უკვე აღარ ნერვიულობთ. კი ბატონო, ასეთ ჯობია ნამდვილად. მეოთხე ვნახოთ, ეს არის რას გიმზადებთ სამყარო. საინტერესოა. თქვენ როგორც უფთასულის ადამიანი, თქვენ როგორც იცით როგორი უღალატო ადამიანი, აქ ჩანს თქვენი ძალიან ისეთი მიამიტი, წინდაუხედავი ნაბიჯი, რომელსაც მიყავხართ, არ ვიცი სად, გაურკვევლობაში და თქვენ ეს კარგად იცით, რომ შესაძლებელია თქვენაირი ადამიანი აი ასე წაიყვანოს ბედმა. ანუ რა არის იცით, თქვენი ცხოვრების ასე ხშირად ვამბობთ, რომ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ ჩვენ თვითონვე, მაგრამ თქვენ მაინც დიდი ნიჭერი რეჟისორი ვერ ხართ თქვენი ცხოვრების. თქვენს ნაბიჯებს დგამთ არა გონებით, არამედ თქვენი ინსტინქტებით. თქვენს ინსტინქტებს მიყვებით, როდის როგორ რანეირად მოგესურვებათ, აი ასე. და შემდეგ ფიქრობთ და შემდეგ ზარალდებით და არ ხართ კმაყოფილი ამ თქვენი ნაბიჯებით. აი ნახეთ, რას გიმზადებთ სამყარო. სამყარო გიმზადებთ კიდევ ერთ განსაცდელს, ერთ გამოცდას. აბა როგორ ჩააბარებთ ამ გამოცდას? მიამიტი, სუფთასულის ადამიანი, როგორ ჩააბარებს ამ გამოცდას? საერთოდ განსაცდელები ჩვენ ყოველთვის გვირტყავს სუსტ წერტილებზე. რაც გვაქვს სუსტი წერტილი, სუსტი მხარები, რომ მოვძლიერდეთ, ამოვქაჩოთ აი ის მხარები, ის სუსტი მხარები და გავვარჯიშდეთ, ასე ვთქვათ, დავბრძენდეთ იმ მიმართულებით, იმ სუსტი მხარების მიმართულებით. ვთქვათ, რაღაცის მიმართ სისუსტეს ვიჩენთ, ხო? ამ დროს გამოგვივარდება ხოლმე რაღაც განსაცდელი. სწორედ იმიტომ, რომ აი შეგვაგნებინოს სამყარომ, რომ აი აქ შენ ვერ იქცევი სწორად, ადამიანო, შენ არ დგავს სწორ ნაბიჯებს და დაფიქრდი რა. დაფიქრდი, აი ეს განსაცდელი იმიტომ გამოგიგზავნე, რომ დაფიქრდე. აი სწორედ აი ეს განსაცდელი რაღაცა მოდის მომავლიდან, რას გიმზადებთ სამყარო. აბა ვნახოთ, რა მიმართულებით გიგზავნით თქვენ ამ განსაცდელს. დიდი ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. ამოვიდა ცვლილებები, ტრანსფორმაცია, ცვლილებები, ბედის ბორბალი. საით მიგიყვანთ ეს ბედის ბორბალი? აბა ნახოთ, ეს დაკავშირებულია ინ და იან ენერგიებთან. ნახოთ, სადამდე მიგიყვანთ ეს ბედის ბორბალი? ნახოთ, აუცილებლად რაღაცას მიგახვედრებთ, აუცილებლად. ციფრი 10-იანი, ახალი ეტაპი, ახალი პერიოდი, ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში. თვით ჩაღრმავება, თვით შეგნება, თავისაკუთარი თავის შეცნობა, გადაფასება, ბევრი რამის გადაფასება, ბევრ რამეზე მოგიწევთ დაფიქრება. სწორედ ეხლა გადიხართ მაგ დროს, მაგ პერიოდს ეხლა გადიხართ ზუსტად, რომ დაფიქრდეთ და რაღაცები შეიცნოთ. შემდეგ და მეხუთე, რა გჭირდებათ თქვენ ეხლა? მეხუთე, რა გჭირდებათ? აუცილებლად უნდა განთავისუფლდეთ რაღაც გარკვეული ტვირთისაგან, რომელიც მიმართულებას გაძლევთ აქეთ იქით. აქეთ გაუხვიეთ, თქვენც იქით გაუხვევთ. არა იქით გაუხვიეთ, თქვენც იქით გაუხვევთ. არა აქ გაჩერდით, თქვენც აქ გაჩერდებით. ეს არის ტვირთი ერთგვარი, ცხოვრებისეული გზა, რომელიც აი ეს ტვირთი მოყვებათ კისერზე, შეიძლება თქვა შემჯდარი და კარგად მოჭიდებული. ეს არის ერთგვარი ენერგეტიკული ქანქარა. ჩვენ სხვანაირ დემონებსაც ვეძახით, ეს არის ერთგვარი ენერგეტიკული ქანქარა, რომელიც გწოვთ ენერგიას. და მინდა გითხრათ, რომ აი ამ სატყუარაზე ხართ წამოგებული თქვენ, ანკესზე ხართ წამოგებული. და მშვენივრად ახერხებს ეს ენერგეტიკული ქანქარა თქვენს მანიპულაციას. მშვენივრად გამოსდის ეს საქმე. რატომაც არა, ის სარგებლობს თქვენი სისუსტით.
აი სწორედ აქ შემოგიტიათ და აი აქ დაგიჭირათ თქვენ. თქვენი სისუსტე, რომელმაც რომელთაც ისარგებლა ამ ენერგეტიკულმა ქანქარამ და ტვირთად წამოგაჩნდათ კისერზე. აი ზუსტად, ზუსტად, ზუსტად ეს არის. ზუსტად ეს არის. ეს არის ტვირთი, ექვსიანის ღრუბლები. ღრუბელი ეს არის, რა იცით, აი ცნობიერება, ფიქრები, არასწორი. არასწორი ცნობიერება, არასწორი ფიქრები, არასწორი თქვენი აზროვნება და არასწორი გზა, რომელ გზაზედაც გახართ. აუცილებლად უნდა შეცვალოთ თქვენი კურსი. და აბა ვნახოთ, რას გთავაზობთ უკვე. აი ეს სქემის ეს ხუთივე არკანზე რომ გავეცი პასუხი, ახლა უკვე დამატებითი შეკითხვა მინდა დავსვა. რას გთავაზობთ თქვენ, სამყარო? რას გთავაზობთ? ალბათ განმარტოვებას და საკუთარ თავში ჩაღრმავებას, საკუთარ თავის შეცნობას, სიჩუმე, სიჩუმეში განმარტოვებას, რომ თქვენ რაღაცას მიხვდეთ, გააცნობიეროთ და გაინთავისუფლოთ თავი აი ამ ქანქარასაგან, ამ ტვირთისაგან, ამ დემონისგან, რომელიც გამძიმებთ. აი ესეთი, ასეთი არის ჩვენი დღევანდელი გაშლა და მოდით ახლა შევეკითხოთ, არ მინდა ასე რაღაც ნოსტალგიურ ნოტაზე დავამთავრო. და შევეკითხოთ, რას გიმზადებთ სამყარო ბოლოს, რა მოდის თქვენკენ სამყაროდან? რა მოდის თქვენკენ სამყაროდან, ნახოთ. სიმშვიდე, სიწყნარე, გაცნობიერებულობა, თქვენი სიბრძნე. თქვენ უკვე, ნახეთ, თქვენ უკვე რაღაც დიდ ნაბიჯს აკეთებთ უკვე წინ. რაღაც მენტალურ მაღალ საფეხურზე ატიხართ, მენტალურად ვითარდებით და სამიანი ციფრი, ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. ახალი ეტაპი, ახალი ნაბიჯები, შეიძლება შემოქმედებითად განვითარდეთ, შეიძლება ეს სულიერად განვითარება იყოს. უნივერსალური ენერგიები, რეიკის სახელწოდებით ჩანს აქ, გამდიდრება როგორც ღვთისმადლი, აი ისე. და ნახეთ მეორე არკანიც, ლოტოსის ყვავილზე დამძარი ქალბატონი. თუ თქვენ მამაკაცი ბრძანდებით, მაშინ მამაკაცი. ლოტოსის ყვავილზე მედიტაციაში მყოფი ადამიანი, რომელიც სამყაროს უახლოვდება, აი ასეთნაირად. აღმოსავლურ რელიგიაში მედიტაცია, როგორც უტოლდება ქრისტიანულ სამყაროში, რომ გვაქვს ლოცვები. ამიტომ აქ ჩანს უფრო მედიტაცია. იმიტომ თვითონ ოშო ზენტარო, ეს არის მედიტაციური, ეს არის ეზოთერული ინფორმაციების მატარებელი დასტა. და აქ ჩანს თქვენი გასხივოსნება, თქვენი დაახლოება სამყაროსთან, თქვენი თქვენთან ახლოს არის სამყარო, გესმით? ახლოს არის, მადლი გადმოდის თქვენზე, აი ეს მადლი უკვე ჩანს აქ. ახლო მომავალი, იქნება რადიკალური ცვლილებები თქვენ ცხოვრებაში. ასე რომ უნდა დახვდეთ თქვენ ამ თქვენს ახალ ცვლილებებს უნდა დახვდეთ ძალიან ჭკვიანურად, ძალიან ბრძნულად, უნდა მიიღოთ ეს ღვთისმადლი და მადლიერება წარმოთქვათ სამყაროს მიმართ. დიდი მადლობა. აი ესეთნაირად შემოკარგებო, თქვენთვის გაიშალა ოშო ზენტარო ასეთ თემაზე. რა დაამშვიდებს თქვენ სულს, რა სინატრებდით? დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ და მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ხოლო რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოგესურვებათ, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთაც: 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა.
თვითმფარველობა ქონოდეთ, წარმატება ქონოდეთ, ორმხრივი სიყვარული ქონოდეთ და მომავალი ისეთი მოსულიყოს თქვენ ცხოვრებაში, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. როგორც თქვენ ინატრებდით, აი ისეთი მომავალი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.